სოფლის ტაძარში მიიტანენ მიცვალებულს და მამაო გამოვა წესის სასაგებად. და შვილებო, ეს კაცი მე ტაძარში მოსული არასდროს არ მინახიაო. მოდით ვილოცოთ მისი სულის საოხებათო. და ერთმა მისმა მეგობარმა, მიცვალებულის მეგობარმა უთხრა მამაოს: მამაო, მაგი არც დღეს არ მოვიდოდა აქ, ჩვენ რო არ მოგვეტანაო. ამიტომ მეგობრებო, სანამ მიგიტანდნენ ტაძარში, მანამდე თქვენი ფეხით მიხვიდეთ და წირვას დაესწროთ. ეს არის უდიდესი მადლი თქვენთვის, რამე თუ იმ ქვეყანაზე არავის არაფერი არ წაუღია, კუბოს ჯიბე არა აქვს და ყველაზე დიდი ჯიბე აქვს სულს. სულში ეტევა მთელი მსოფლიოს სიმდიდრე. იმიტომ რომ თუ მდიდარი ხარ და სიკეთეს აკეთებ, ის გაკეთებული სიკეთე იმ ფულით და სიმდიდრით ყველა ჩაეტევა სულში. ამიტომ გაგაძლიეროთ უფალმა სულ ყველა და ტაძარში ყოველთვის ყოფილიყავით, რათა გარდაცვალების შემდეგ საპარადისო სიცოცხლეში ვიყოთ ყველა გახარებული ქრისტეში ერთობით. ქრისტე აღდგა.